Kobuletali fermerebis protestis paralelurat ki aqeris soplis meorneobis ministrma khelva chaurshi tkhilis gadamamushaobeli satsarmo daatvaliera. Titi Aroshidze shepesi aqara tkhilshi tsarmoebis protsess adgilze gaetsno. Karkhnis direktoris tkmit isini nedleuls adgilobrivi fermerebi danghebuloben da sezonze 1000 tona nedleulis gadamushaobas gegmaven. Tsarmoebuli produktsiis realizatsia ki adgilobriv bazartan ertad evropis khveqnebshi chxdeba. Amjamat satsarmoshi 25 adamiania dasakmebuli. Ხილის ჩაბარების პროცესი არის აქტიურ ფაზაში, ჩვენ ფალკურს ვადევნებთ და მუდმივ კომუნიკაციაში ვართ როგორც ჩაბარებელთან, ასევე მსხვილ საწარმო გადამამუშავებელთან, შესაბამისად დღეს დავათვალიერეთ ხილის მიღების პროცესი, ხილის წარმოების პროცესი და ვფიქრობ, რომ წლევანდელი სეზონი გასუცხებთან შედარებით გამოირჩევა იმით, რომ არის მაქსიმალურად მაღალი მოსავალი მოცულობით და შესაბამისად მაღალი ხარისხის მოსავალი. სადღაც 3-ნახევრიდან 4-ნახევრამდე მერყეობს კარგი ხილის ფასი, ну, რა თქმა უნდა, არის დაბალხარისხიანი ხილი, რომლის ფასიც ცოტა ქვევით მოდის, რა, იმ 3-ნახევრიდან ქვევით და კარგი ხილი შემდეგ თუ როცა გაშრება ხილი, მე მგონი ფასი აიწევს, სადღაც 5-დან 6-ლარამდე აუცილებლად იმერყეობს, ოღონდ შრალი ხილზე არის საუბარი, როცა გაშრება.